მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. მოგესალმებით თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასე თემაზე. რას იზიდავთ, რა ენერგეტიკას იზიდავთ? ეს ფულის ენერგია, სიყვარულის ენერგია თუ რა არის ეს? შეიძლება უარყოფით ენერგიებს იზიდავთ, შეიძლება ძალიან კეთილი ენერგიებს იზიდავთ. ეს თქვენზეა დამოკიდებული, ხო? რა ენერგიასაც გავცემთ, ის გვიბრუნდება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ნახოთ, რა ენერგიას გასცემთ თქვენ და რა გიბრუნდებათ. თქვენთვის გაიშლება აი ეს წითელი დასტა, წითელი, რომელიც ასოცირდება მხიარული, ენერგიული ფერია, ხო, წითელი. სიცოცხლის რაღაცა იმ სიცოცხლეა, ჩქეფარე ენერგია იგრძნობა წითელ ფერში, წითელი. და ლურჯი უფრო მოწყენილი, უფრო ემოციური, რაღაც დეპრესიული. წითელი უფრო მხიარული. თქვენთვის გაიშლება წითელი დასტა. როგორ ენერგიებს იზიდავთ? აბა ნახოთ. ფულის ენერგიას. უფრო ფულის ენერგიას იზიდავთ. და ამასთან ერთად იზიდავთ შურსაც, შურიან თვალსაც. აი ამასთან იყავით ფრთხილად. მოდით ნახოთ აბა თქვენი იღბლიანობა ამ საქმეში. თქვენი იღბლიანობა. ამ ფინანსების საკითხში. აბა ნახოთ, ცხრიანის მონეტები ამოგივიდათ. ფინანსურად თქვენ გიმართლებთ, მაგრამ სამაგეროდ პირად საკითხებში ხართ მოწყენილი და მარტოობას გრძნობთ. ნახოთ, როდის კი არა და პირად საკითხებთან დაკავშირებული ენერგია. როგორ გიწყობთ ხელს? აი როგორ გიწყობთ ხელს, ხედავთ? აქ ჩანს ორი ადამიანის შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა. აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების ნახოთ. რვიანის კვერთხები ჩანს, დიდი სიხარული ჩანს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ცხრიანის კვერთხები ჩანს, დიდი სიხარული ჩანს და ცხრიანის კვერთხები რატო იკავებთ თავს ამ ურთიერთობაში? ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანს თავის შეკავება. აი ნახეთ. აკვირდებით თითქოს. როგორ ენერგიას გასცემთ თქვენ? როგორ ენერგიას გასცემთ? რატომ ამოვიდა აქ? გიყვართ შიგადაშიგ ტყუილები? თით რა არის? ტყუილი იმ შემთხვევაშია კარგი, როცა ვთქვათ, არ გვინდა ადამიანს გული ვატკინოთ, ხო? არ გვინდა გული ვატკინოთ, მაგრამ როცა საჩვენოთ ვიტყუებით რაღაცა ჩვენი გამარჯვებისთვის, მაშინ ასეთი ტყუილი უკვე ვერ აგობაა, ხო? ამიტომ არსებობს სასარგებლო და მავნებელი ტყუილები. სასარგებლო ტყუილი კი ბატონო, ეს ერთგვარი დიპლომატიაცაა. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს ტყუილები თქვენ. ეს ტყუილები თქვენ მოგიტანთ ცრუ იმედებს, რაც დაკავშირებული იქნება თქვენს პირად საკითხებთან. რას გირჩევთ ტარო, რას გირჩევთ დასტა? აი ეს კარტი, რას გირჩევთ? ხუთიანი სხმლებია მოვიდა. რას გირჩევთ დასტა კარტი? აქ ჩანს თქვენი დამოკიდებულება აი ამ პირად საკითხებთან დაკავშირებით, ანუ რა ხდება, იცით? თქვენ ცდილობთ რაღაც ამ პირად ურთიერთობაში თქვენი პარტნიორი შეიყვანოთ სიცრუეში.
Ну, ცდილობთ ხო, შემთხვევაში თქვენსაც ცდილობთ, ხო, როგორც ყველა ცდილობთ, ხო? მოგწონთ ძალიან ეს პიროვნება. Და აი რაღაცაში ატყუებთ თქვენ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ტყუილი ძალიან მალე წინდა გხვდებათ და ამიტომ არ გირჩევთ, რომ აი რო იყვნენ ტყუილს მოკლე ფეხები აქვსო. არ გირჩევთ ამ სიცრუეს, არ გირჩევთ. Კარგით, ამ შედეგს თქვენ თვითონ დაინახავთ. ესე იგი, მოიტყუებით, სიცრუეს მიიღებთ. სიყვარულს გასცემთ, სიყვარულს მიიღებთ. ტრობას გასცემთ, ტრობას მიიღებთ. შურისძიებას გასცემთ, შურისძიებას მიიღებთ. ასია სამყაროში აწყობილი ეს სქემა. ნახოთ აბა, რას იზიდავთ ზოგადად, რას იზიდავთ? ხუთიანი გულები. ხუთიანი გული ეს არის არაგულწრფელი ურთიერთობა, არაგულწრფელი სიყვარული. მისი მხრიდან, შეიძლება თქვენი მხრიდანაც. რას იზიდავთ კიდევ ნახოთ აბა. რას იზიდავთ? რვიანის მონეტები. აი ფულთან დაკავშირებით გაქვთ ინტერესი და ამისთვის ქვეცნობიერად უფრო მობილიზებული ხართ ფინანსური ფინანსების მოზიდვისკენ. ხედავთ ალბათ მანტრას ხო? ფინანსების მოზიდვისკენ. აბა ნახოთ, რამდენად გაჭრის ეს თქვენი მიდგომა ამ ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსურ მოზიდვასთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი მიდგომა ფინანსებთან დაკავშირებით, ეს ცოტა არ იყოს ნორმის ფარგლებს ცდება. თქვენ დიდ ძალისხმევას იჩენთ ფინანსების მოზიდვაში და ეს ერთგვარი დესტრუქციული ენერგიებია თქვენთვის. ნერვიულობთ, ცდილობთ, მუშაობთ ბევრს. მაგრამ რა არის, იცით, აქ რაღაცა იმალება, აქ რაღაცაშია საქმე. აი აქ ჩანს ღამის გზა. ღამის გზა და სწორედ ისა გზა არის ეს, რომელიც საქმიანი გზა არის, საქმიანი. საქმიანი გზა. კარგით, აქ გავჩერდეთ ფინანსებთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თქვენ თვითონაც დაინახავთ, როგორ განვითარდება საქმე. უბრალოდ ერთი რჩევა მაქვს თქვენთვის, რომ რაც შეიძლება სწორი ნაბიჯები გადადგით. არ გინდათ ეს მრუდე გზებით სიარული, ხო? იარეთ სწორად და შეგეძლოთ რეალობის თვალებში შეხედვა. სწორად და მართალი იყავით, მართალი საკუთარ თავთან. ასე უფრო მოიგებთ, ასე უფრო შეგერგებათ. გესმით? ასე უფრო შეგერგებათ თქვენ, რასაც მოიპოვებთ. ეს კიდათ კარიერაში იქნება და თუნდაც პირად საკითხებში. შემდეგ მოდით, ეს იყოს პირველი ვარიანტი. ეს იყოს ვიღაცისთვის, ნუ ვიღაცაზე რეზონირდებოდა. ეხლა მეორე ვარიანტი. ანუ თავიდან არ მithkwams, თავიდან არ მეკონა თუ ნუ ორ ვარიანტად გავშლიდი. ესე იგი, ორი ვარიანტი იყოს. პირველი ვარიანტი, აი ეს კონკრეტული ადამიანებისთვის. იმიტომ ვამატებ მეორე ვარიანტს, რომ პირველი ვარიანტი ცოტა სპეციფიკური იყო. სპეციფიკური ინფორმაციის ყველაზე რომ არეზონირდებოდა და უმრავლესობაზე რომ არეზონირდებოდა. აბა მეორე ვარიანტი თუნდა, მეორე ვარიანტი ნახოთ. რას იზიდავთ? რას იზიდავთ? ნახოთ აბა. მე გონი ხედავთ, აი ხელიც არის გაშვერილი, ნახეთ, ხელი გაწოდებული ესე. და მოლოდინშია, ესე იგი, ადამიანი, რომ მატერიალურ კეთილდღეობა გადმოვიდეს მასზე. ნახოთ აბა, თქვენი მიზიდულობა, რას იზიდავთ? როგორ ენერგიას გასცემთ და როგორ ენერგიებს იზიდავთ? როგორ ენერგიებს გასცემთ და როგორ ენერგეტიკას იზიდავთ? შვიდიანის კვერთხები. თქვენი მცდელობა, თქვენი წვალება ჩანს ფინანსების საკითხებში. აი ეს არის ენერგიის გაცემა, რასაც თქვენ გასცემთ ენერგია. იმედი გაქვთ, რომ გამოიღებს შედეგს, აი ეს თქვენი წვალება. ოთხიანი სხვავები. ოთხიანი სხმლები, იგივე ფიქრი თქვენი. ფიქრი თქვენი, რომ რამენაირად გეშველოთ. ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, აქ არის დახმარება ადამიანის ან ადამიანთა ჯგუფის და ათიანის მონეტები. იცით, შედეგს გამოიღებს ეს თქვენი დიდი ენერგიის გაღება აი ამ საკითხში. და აი ნახეთ, იმდენად
კარგ შედეგს გამოიღებს, რომ შეიძლება უძრავი ქონების ყიდვაც კი შეძლოთ. ან მანქანის ყიდვა, ვისაც სურს მაგალითად მანქანის ყიდვა, მანქანა შეიძლება. ვისაც სურს ბინი შეძენა, ბინა შეიძლება. აი რაღაცა დიდი, დიდი. რაღაც შეიძლება, რაღაც სამსახური, რაღაც შეიძლება ბიზნესი წამოიწყოთ. აი ასეთ ენერგიას გასცემთ თქვენ. ეხლა ვნახოთ როგორ ენერგიას იზიდავთ. როგორ ენერგიას იზიდავთ? ენერგია სამყაროდან, ეს არის იმედები, მიზნები და სამყაროს თანადგომა. კი ბატონო, ძალიან კარგი. აქ ამოვიდა თქვენი პირადი საკითხები, პირადი თემა. შეყვარებული და დაოჯახების თემა. დაოჯახების თემა ამოვიდა. არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახებაც მოხდეს თქვენი ახლო პერიოდში. და ამოვიდა კიდევაც მამაკაცი, შავგვრემანი, კარგი, შეგნებული, განათლებული, შუადღის გზაზე, შეიძლება შეხვედრა ქონდეთ მასთან და სამიანის მონეტები. ცხრიანის გული, ცხრიანის თასები, ნახეთ, მატერიალური კმაყოფილება ჩანს თქვენი, ფიზიკურ დონეზე კმაყოფილება, აი თქვენი ფიზიკურ დონეზე კმაყოფილება. როგორ ენერგეტიკას იზიდავთ, ნახოთ. შევეკითხოთ. როგორ ენერგიას იზიდავთ, აბა ნახოთ. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, როგორ ენერგიებსაც ვაგზავნით სამყაროში, ის ენერგიები გვიბრუნდება ბუმერანგის პრინციპით. ბუმერანგის პრინციპით ასეა მოწყობილი სამყარო. როგორ ენერგიებს იზიდავთ? ჩემო კარგო, თქვენ იმდენად კარგი ხართ პიროვნულად, რომ რაღაც მოშურნე ადამიანების ენერგეტიკას იზიდავთ. თუმცა თქვენ თქვენი საქმით ხართ დაკავებული და თქვენ არ ხართ მოშურნე, მაგრამ რა არის იცით ამ ადამიანებს თქვენი შურთ რაღაცით? შურთ ახლა გეტყვით, აი რა შურთ? შურთ თქვენი შრომის მოყვარეობა, შურთ თქვენი ნიჭი, შურთ თქვენი მიზანდასახულობა და შურთ თქვენი მდგომარეობა, მატერიალური კეთილდღეობა. ზოგადად როგორ ხართ აბა სამყაროსთან? აი ნახეთ როგორ ხართ, თქვენი ზეიმი, ხელები მაღლა აპყრობილი, ეს ტაროში არის როგორც გამარჯვება. საზეიმო არკანია, სამიანი თასები. ეს თქვენ ხართ, თქვენ. თქვენ იმარჯვებთ რაღაც საკითხში. აი ასეთნაირად შემოკარგებო, ეს იყო საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრებთ ხო, როგორ ენერგეტიკას იზიდავთ და როგორ ენერგეტიკას გასცემთ. ორ ვარიანტად. მადლობთ რომ მიყურეთ. მადლობთ რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე მოფიქრებულ თემაზე და თქვენს შეკითხვებზე. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრამდე.